რაც შეეხება ავტოფარეხის სექციურ კარს, ის საკმაოდ პოპულარული პროდუქტია. ამასთან მისი გამოყენება შესაძლებელია მაშინ, როდესაც რულონური კარის ბარაბნის დამონტაჟებას ვერ ვახერხებთ, რადგან სექციური კარისთვის საკმარისია დაახლოებით 20 სანტიმეტრამდე სივრცე ღიობის თავზე. აქვე უნდა აღნიშნოთ, რომ როგორც რულონური კარის პროფილები, ასევე სექციური კარის პროფილები დამზადებულია სენდვიჩ პანელებისგან, რაც უზრუნველყოფს იზოლაციასა და ჰერმეტიზაციას. ამასთან სექციური კარი შესაძლებელია დამზადდეს ისე, რომ მასში მოახდინოთ როგორც კარის ინტეგრაცია დამატებით, ასევე სარკმელების ჩამონტაჟება.